I love to climb a mountain and to reach the highest peak, but it doesn't thrill me half as much as dancing cheek to cheek. Карги партнерობა გამიწია შეიძლება ითქვას. მე ცველოდი შენგან. შენი შვნები არ მივიღეთ იმაში, რაზე და ჩვენ ყველაზე მეტად ნერულობდი, ყველაზე მეტად რა მომწონს მე. ხო, იმიტომ რომ ჩვენ მეჩხუბებოდი. ესეთი ცუდი არ გამიკეთებია, ხო? რა და ცუდი რო გაგიკეთებინა, ეხლა რა გიკეთებია? იმიტომ ხოლმე ვერ მაგრებს, ხო? ხო, ამაში ესე. ფრენდ გომი ყველაფერი კარგი იყო? კარგი გომი ქონდა, რომ მითხრა მეთქი ხოჭა მიკა. ჩაჩაჩა საკმაოდ რთული სასეკვია, მინდა გითხრათ. წინა ეთერზე თუ არ ნერულობდი, აი ახლა უკვე ნამდვილად ნერულობ, რომ ის მოლოდინი არ გავუცროთ ჩვენ საკუთრებას. ეხა პირიქით აღარ უნდა ინერგიულობა. Just you and me. Why don't we take a chance and do the mambo? ვაკოპო ძალებს მომდევს. ეხლა თავარია როგორ გამომივიდა. ეხლა როგორ გამომივიდა, ეს უკვე მზიას ბრალია. ზოგადად თხოვნა ძალიან მერიდება, მაგრამ მეტი გზა არ არის. უნდა გთხოვოთ, რომ დაგვიმესიჯოთ ჩვენ წყვილს ნომერი 90 16. ლევანისთან იყავი ხოლმე. დაივიწყე წარსული, აღარ აღარ. შენი წარსული ათქო და მომავალი ვარ მე. იანურამდე. შემდეგ იქნება ჩვენი, რაც მიყურებს. შემდეგ იქნება, ეს ჩამოგულდულეთ უკვე? დიახ. შემდეგ იქნება არ გულარი. გადაოხთ.